საკრებულოს რიგ გარეშე შეხვდომამდე ერთი დღით ადრე თბილისის რაიონების გამგებლებმა შეხვედრების საკრებულოს თავმჯდომარესთან გამართეს. განხილვის მთავარი თემა 2014 წლის თბილისის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებული საკითხები იყო. როგორც შეხვედრიდან გამოსული გამგებლები აცხადებდნენ, მათ იმედი აქვთ, რომ ხვალ საკრებულო ბიუჯეტს დაამტკიცებს, თუმცა ამის შანსები მცირეა. მოდება მარტის თვეში. Имец витоев титул ჩვენთაგანი რომ ბიუჯეტი დამტკიცებული იქნება, თუმცა ასევე გულწრფელად უნდა გითხრათ ეს ის შემთხვევაა, როდესაც იმედი არსებობს ბიუჯეტის დამტკიცებისა, თუმცა შანსი არის ნაკლები. დღევანდელ შეხვედრას რაც შეეხება, მინდა გითხრათ რომ 6 თებერვალს ჩემმა პირველმა მოადგილემ მიწერა მერიას, რომ როგორ ახორცელებდა 11-12 დღეს, პასუხი სამწუხაროდ არ იყო მოსული და ჩემი სურვილი იყო, რომ გავსაუბრებოდი გამგებლებს, თუ როგორ ახორცელებენ 11-12 რაიონების მართვას და სადმე ხომ არ ჩდება შემთხვევით აპოკალიფსური სიტუაცია. მინდა დაგარწმუნოთ თქვენს და საზოგადოებას, რომ ამის საფრთხეები არ არსებობს, რეალურად ქალაქი ნორმალურ რიტმში იცხოვრებს 11-12. გამგებლებისა და საკრებულოს თავმჯდომარის შეხვედრა მთელი დღის განმავლობაში ეტაპობრივად მიმდინარეობდა და ინციდენტის გარეშე არ ჩაუვლია ირაკლი შეხიაშვილთან შეხვედრა. დროზე ადრე დაასრულა საბურთალოს რაიონის გამგებელმა. როგორც შეხვედრაზე მყოფებმა განაცხადეს, ხუროშვილსა და შეხიაშვილს შორის შელაპარაკება მოხდა. მოგვიანებით კომენტარი საკრებულოს თავმჯდომარემაც გააკეთა. ბარათი, სადაც მისი ხელმოწერით ხდება ბიუჯეტიდან გაცეული თანხების ანუ საჩუქრის გადაცემისას ხდება მისი სახელის დამტკიცება. ეს არ არის სწორი საქციელი. და თავის პიარს არ უნდა ეწეოდეს გამგებელი, როდესაც ბიუჯეტიდან კონკრეტულ დახმარებას ეწევა მოსახლეობის მიმართ. არ ვიცი ხუროშვილის ფსიქიკა რამდენად რისი ეშინია და რისი არ ეშინია, მაგრამ შენიშვნა თუ მისთვის მუქარა, მაშინ უკარად შეიძლება მან შედაუძოს, მაგრამ ჩვენგან იყო შენიშნა და მითითება კორექტული და საქმიანი, რომ მან გააკეთოს ის, რაც ეველოდება. შელაპარაკება იყო, თავად მოგახსენებდათ, ბატონი გია, ეს პირადად საუბრობდნენ, პირადი საუბარს შეეხებოდა. დღის მეორე ნახევარში კი კომენტარი მერიაშიც გაკეთდა, სადაც აცხადებენ, რომ ბიუჯეტთან დაკავშირებით საკრებულოს უმრავლესობის ყველა წინადადება განიხილეს და ახლა შემხვედრნაბიჯად საკრებულოს მხრიდან ბიუჯეტის დამტკიცებას ელოდებიან. თბილისის მერიამ განიხილა საკრებულოს უმრავლესობის წევრებისგან შემოსული წინადადებები და მოსაზრებები და შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებითად ყველა მათგანს თბილისის მერია დააკმაყოფილებს და ასახავს თბილისის ბიუჯეტში. ამჟამად, რა თქმა უნდა, გრძელდება მუშაობა კონკრეტულ ციფრებზე, წყაროებზე, საიდან უნდა დაფინანსდეს ეს პროგრამები, თუმცა თითოეული მათგანი არსებითად თბილისის ბიუჯეტში აისახება. დღესვე თბილისის საკრებულოში საფინანსო საბიუჯეტო კომისიის ხდომა იყო ჩანიშნული, თუმცა მერიის მოთხოვნით ხდომა ხვალისათვის გადაიდო. დღის ბოლოს კი მერიაში მთავრობის ხდომა გაიმართა, რომელზეც ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით ქალაქის მთავრობის წევრები საბოლოოდ შეჯერდნენ. ხალკი მერია საკრებულოში ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვარიანტს ქონების მართვისა და საფინანსო საბიუჯეტო კომისიაზე წარადგენს. დღის მეორე ნახევარში გახდება ცნობილი, დაუჭერს თუ არა საკრებულო მხარს თბილისის მერიის მიერ წარდგენილ პროექტს, რომლის განხილვა საკრებულოს ხვალინდელ რიგ გარეშეს ხდომაზე მოხდება.